გარგანცი როლია. თუმცა არსებობს ადგილი, სადაც შენი პრობლემის მოგვარება ყველაზე მარტივი და იაფია. შეიძინეთ ალტაში Lenovo-ს პერსონალური კომპიუტერი დასვენებისთვის, გართობისთვის, მუშაობისთვის. უკვეთ ფილმებს 55 სანტიმეტრი დიაგონალის Full HD გარჩევადობის მონიტორზე. 4-ბიტიანი 3700 მეგაჰერცის სიხშირის მძლავრი პროცესორი, ოპერატიული მეხსიერება, 4 გიგაბაიტი, მყარი დისკი, 500 გიგაბაიტი და ეს ყველაფერი სულ რაღაც 899 ლარად. Da, განოდება მოქმედებს? Რა თქმა უნდა, განოდებით შეძენა შეგიძლია. Და შენ ადგილზე ტელეფონის შესვლაზეც ვიფიქრებდი.